ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს სირიაში განხორციელებული ავიაიერიშის დროს მშვიდობიანი მოსახლეობის დახოცვაში ადანაშაულებს. ამის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა ჰიზერ ნაუერტმა განაცხადა. მისი თქმით, იდლიბში რუსეთის საჰაერო თავდასხმებს 40-ზე მეტი სამოქალაქო პირი ემსხვერპლა, აქედან 6 ბავშვი იყო. ისინი საკუთარი ხელისუფლების და ასადის მოკავშირე სახელმწიფოების მსხვერპლნი არიან. მოუწოდებთ მოსკოვს დაასრულოს მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობა, განაცხადა ნაუერტმა.